Богослав Бюджир Пасот, Элема Уреблевода, Радио Сменелево, Терсия Гадецема, Саму Калако, Сазу Гадоеба, Ромеса Царуцлеби, Николо Джованадзе. Рандени ме куира арарис гасули, машем декрат са конституцио сасамартло миго, гадат скуэти лева фактиури легализеби шесахеп, ки арис эс декриминилизация, маграм, эс ари фактобриви легализеба марихуанис, та ай рандени ме тхисцин, эсет мара самтавробу организация, ромели царташорис организация, та сакартолоши цакс, пилиали, Human Right Watch-ма, цармуадгина, сарекомендацио, таскуда сакартолос, Хели суплебисатми. Парламенты сашемот кому сессия земел бронтеба. Наркотикули сашоне бис мухмаре бис ту сисхли самартле бриви пасухис гевло бис дакис ребарго. Садамианис автономиуро бис пати усе мазда пирадиц хоре бис хелшехо бло бис уплебас. Асеве эти нагм дегеба сашчелис пропорциуло бис принципс. Амде схва аргументе бис гатуалистине бит авторитетули аре самтаробо организация Human Rights Watch-и сакартолос хели суплебас моуцодебс наркотика бис пиради мохмаре бис да мохмаре бис мизнит мцире оденобит шедзена шеннахуиз декриминализация узрнуалкос. Эс имас нишнавс ром ам мишемдгом родесац хели суплеба ту датанхтеба да савараудот чвен каргат вицит рогор хтеба гадацкветилебебис мигеба чвентан ану арасамтавробо организациеби ромлебиц финансდებიან соросис фондიდან დაიწყებენ მთელ რიგ ესე კამპანიებს შემდგომ ხელი суплеба ვითომ რაღაცას ერთი ორ депутатს გამოიყვანს და ვითომ რაღაცა განსხვავებულს დააფიქსირებს მაგრამ შემდგომ პრესის შედეგად ხდება იმ გადაწყვეტილების მიღება და ამათი ვერსიით ესე იგი მარიხუანას გარდა ჰეროინი რა ვიცი ყველა ძიმე ნარკოტიკული საშუალებაც კი ადამიანმა რომ მოიხმაროს ეს არ შეიძლება სისხლის და სამართლის დანაშაულად ეს არის სრული კატასტროფა და ეს არის ალბათ იმის შედეგი როდესაც ჩვენ მხოლოდ განცხადებებით შემოვიფარგლეთ მარიხუანასთან დაკავშირებით და საკონსტიტუციოზე ერთი ორი ლამაზი სიტყვა ვთქვით მეტით არაფერი არ მოგიკლია თავი ეხლა ესე იგი უფრო მეტ შეტევაზე გადმოვიდნენ და უფრო მეტი მოთხოვნები აქვთ რომელიც სრულად გაანადგურებს ამ ქვეყანას და ხელისუფლების დამოკიდებულებაც ამ საკითხის მიმართ არის სრული მხარდამჭერის ტოლფასი იმიტომ რომ ჩვენ მოვისმინეთ განცხადებები რომლებიც ნამდვილად კეთილი სურვილებით არ არის შემოფარგლული და არც რაიმე იმედიან განწყობილებებს არ აღვიწრავს. Human Rights Watch-ის ანგარიშის პასუხად მართველი გუნდის პოლიტიკური ლიდერები ნარკოლიბერალიზაციის რეფორმის ახალ თარიღს ასახელებენ. ამჯერად დაანონსდა, რომ მომხმარებლებისთვის ჰუმანურ მიდგომაზე დაფუძნებულ კანონ პროექტს პარლამენტი საშემოდგომო სესიაზე განიხილავს. Მიზანი არის ერთი მხრივ ჰუმანური პოლიტიკა, მეორე მხრივ ის, რომ შემცირდეს საქართველოში ნარკოტიკების მოხმარება და ამ პრინციპით უხანხმოა. საშემოდგომო სესიაზე აუცილებლად მიიღებ ფარგლებს. მიიღებ დაბალანსებულ ნარკოპოლიტიკას კანონმდებლობას, რომლითაც ერთი მხრივ გამკაცრდება გასაღებასთან, არალეგალურ ბრუნვასთან ნარკოტიკების ბრძოლა და მეორე მხრივ გაცილებით ჰუმანური გახდება მოხმარება, ხო, მოხმარებლის მიმართ ეს პოლიტიკა. მიდგომას რომ აუცილებელია ცვლილება და დეკრიმინალიზაცია ყველა სახის ნარკოტიკების, მე რა თქმა უნდა ვამხრობლი. Თქვენ ალბათ მოусმინეთ ბოლო ფრაზა ყველა სახის ნარკოტიკული საშუალების მიმართ მოხდება დეკრიმინალიზაციაო და გას ესე იგი რა გამოდის რომ ადამიანმა საკუთარ სახში იქნება ეს თუ სადაც თვითონ არის ესე იგი არ არის რაღაც საჯარო ადგილები ყველაზე ძიმე ნარკოტიკით რომ მოიხმაროს ის აღარ დაიჯება სისხლის სამართლის კოდექსში და ეხა ბარში თუ შედა სიგარეტის აგზალულია და გარეთ ეხლა ლუცაც ვერ მიიტმევ ეზოში და ასევე ნარკოტიკულ საშუალებას ესედაც კანონით აკრძალულია. ეს არის, აი, მე არ ვიცი როგორ თქვა, ჩვენ ქვეყანას ანადგურებენ რაღაცა გარკვეული ფაზების მიხედვით, რა და საბოლოო ჯამში აი ადამიანს, როდესაც სასიკვდილოდ გაიმეტებ და ბოლოს საკონტროლო გასრულას და ახლი შუბში, აი ეს არის საკონტროლო გასრულა, რომელსაც აპირებენ გააკეთონ საქართველოს მიმართ, იმიტომ რომ ჯერ იყო ამ ომებით ამოხადეს ქვეყანა სული, გადაიხადა ქვეყანა მომი და უამრავი ახალგაზრდა ჩაწვა მიწაში, ბევრი ან ნარკოტიკების გამოც კიდევ ეხლა ხდება კიდევ უარესი რამ რომ ყველა სახის ნარკოტიკული საშუალების დეკრიმინალიზაცია მოხდეს.
Мы минда гитхат ром, а эс организация ромелис хаям инициаторы гамодис Human Rights Watch есарис. Организация ромелис Америка штаста миси там арсебели гахлат ебраели уфлева дамцвели ари найери. Мы минда ром арму адгинот миси асеве суратеби ру винарис эспироунеба гахлат чему мегобребу асеве соросис фондис проектеби схемзванели. Эткен катчи хедавт арийен Райнерса да Джордж Сорос. Эс арис фактиурат эс организацияц, игиве Соросис колгис квеш мокцеули организация, имтом ром арийен Ари Райнери дхесац итулеба сапатио президентац Соросис фондиса, асеве сапатио президенте арис ис игиве айм Human Rights Watch-ис, имитом ром эха иги асакши ари да вегар хемзванелобс ам организацияц. Ану чуэн растан гуап сакпе, Соросис фонди ромелиц афинансепс ам кирчевс тетхмаурс, да ромелиц мешоубитац мохта марихуанас фактиури легализеба, эхла Human Rights Watch-и ромелиц асеве Соросис фондис калтис квеш арис мокцеули, имитом ром кидер хелгеунебит ром чидро уртиертобеби акс ам Соросис фондтан да миси дамаарсебели Соросис фонди сапатио президенти да миси проектебис хемзванели гахтат гарковул цлебис ганмавлобаши. Эс Соросис фонди, да эс адамиани суфлеба да дацвис организация, ромелиц арис Human Rights Watch-и, гегмавен чуэни квекнис су ганадгурэбас. Уна гитхат ром, ай родесац бэври саубари арис ай ам Соростан дакавширебит, бэр цота агдебули дамокидебулеба акс да чуэн цота гулмавицхеби вар да ар гвавихсендеба. Ам Джордж Соросма, ромелмац сакартвелоши укве эртхел муахтина вардебис революция, кидев рамденимэ революция муахтина ман свадасва квекнебши да ис иго активури мхардачери Хиллари Клинтониса да моцинаамдеге Дональд Трамписа, имтом ром Дональд Трампи ари консервативули ღირებულების და გარკვეული ის ქრისტიანული ფასეულობების, რომელსაც ჩვენ ასევე ვიზიარებთ. Марихуана. Сценарий латинური დასახელება канабис. Маши шемовали наркотикулад мокмеди нефтиереба, тетрахидроканабинули იწვევს ДНМ-ის დაზიანებას, გულის ფუნქციების დარღვევას. Акве итепс ღვიძლის ферментების активобас, расац შედეგად მოსდევს ღვიძლის ფუნქციის мошла. Амцирებს სისხლში тестостеронის დონეს, რომელიც мамагацис მთავარი ჰორმონია. იწვევს მოზარდების სქესობრივი ფუნქციების დარღვევას. Марихуанас моцева тамбакозе беврад упро злиярад азианебс сасунг системас. Марихуана клавс твинис уджрадебс. А эс арис марихуанас мзиме шедегеби. Пирдапир натлат эс арис специалистебс позиция ром родесац адамиани мойхмарс ам марихуанас. Гаркоули проблемы биарис шемдгом ис ром мас шейлеба швилиц ар гаучтес да твинис уджрадебс клавт. Эха цармоидгинет квела сахис наркотикули сашуалебис. Декриминализация ромохтеба, радгеши чавардеба адамиани да сасацилуа родесац гвинос адаребен амас, потому что гвинис эсет зедметри мигреби шедегац адамиани аркодеба, вроде ис миагцебс тробас, хо? Так а цармоидгинет наркотикули сашуалебебис зедметри раоденоба, ромелиц адамианис мир мигреба, ис арис гаманадгуребели да чуэн кидев ганадгуребули демографиис мдгомареобаши мхоп квеканас радгеши чавардебис родесац квела сахис эс наркотикули сашуалебис декремляции мохтеба. Да, айм колапри сатавия Джордж Сороси да миси фондеб. Там я саубровди, им шезагеб ром. Джордж Сороси ромелиц, хвела квеканаши, титкмис, айм постапчор квеканаши, миси фондис мешоуби, да миси организациебис мешоубит мохтар, перади, революциеби. Сул залиян ахлос иго квекана имастан ром, рагаца наркотикули революция мохтеба, да чуэнс квеканаши родесац гамослеби мохта. Да, мы саубровди, им шезагеб ром. Эс адамиани, арсеви ари Дональд Трампис цинаамдек, да амис შესახებ სიუჟეტის მოგიმზადე თუ ზოგიერთს ამნეზია შეაყარა თუ რა გავლენა და რა სახსრები და რა ფინანსები აქვს ჯორჯ სოროსს. Я говорил, что он самозванец, мошенник и потенциальный диктатор. Джордж Сорос потратил миллионы на поддержку Клинтон, а в результате изменений на фондовом рынке после победы Трампа он потерял почти миллиард долларов. Поэтому неудивительно, что он готов выместить накопившуюся злобу на других. В
Акции протеста, охватившие Америку после избрания Трампа, проводились при поддержке финансируемых Соросом некоммерческих организаций, которые даже гордились этим фактом. Похоже, что Сорос не умеет проигрывать и никогда не умел. Он уже неоднократно организовывал беспорядки и перевороты в разных странах. Сорос обладает вполне заслуженной репутацией. Он умен, хитер и настойчив. Но разве он способен свергнуть президента Соединенных Штатов, самого могущественного человека в мире? Лично я уверен, что его ждет провал. Уамрав, чем за цилиер квекнепшим увахтина хели суплебеби, суплебеби, да чаму гдеба, да ис пирдеба, Дональд Трампс ромаз, иси цимпец гайзиарепс, чуэн, атара квекана, сусурим тауробит, сусти хели суплебит, рага, рогоруна даутгет, айам пинасебис, реалури, цинамдек, да чуэн карга твичитром, соросма увахтина, игиве, ше, сахемцепо гадат реалеба, ориата самца, сесеку сахемцепо гадат реалеба, да, ара рагаца, вардебис революция, трес айс пироунеба, апирепс, чуэн квекни сру ганат гуребас, айам наркотикули сашуалебис, срули легализебит, да, айам сахерхепс, истависи организациебис, ара НГОебис, картули мога, как и дули медии сашуалебит, телевизия бисмешуалебит, да, чуэн имис магвират, ром, гавак это, тисрац гавак это, унгрет из хели суплебам, шипирикит, арепс угебт, соросис ахздилеб, соросис лекуэбс, ром лебис, а эсэти, зоидис наэри, да, зогерти чичилак, исэм сгавси пироунеби, шират гамодиан, соросис идеебис, гамжгереблебат, Арварт им принципе бисерд гулеби, рогорсац ахорциелебс, унгретис хели суплеба, ай соросис пондис мцинаамбе. Секунды до голосования в парламенте. Вот-вот станет понятно, что университет Сороса, скорее всего, не сможет больше работать в Венгрии. Один из депутатов с громкоговорителем в руках идет на провокацию, пытается сорвать голосование. Еще немного, и напряжение уже на улицах. Тем не менее, парламент Венгрии принимает закон. Организации Джорджа Сороса в Венгрии, как и во всем мире, это псевдогражданские учреждения, и мы намерены искоренить подобную деятельность любыми законными способами, которые нам доступны. Борьба за... Джордж Сорос из Инандек, Тацкебули, санкции были, умерли Гатарда, Унгречи, Кадам Дебиамучта, Хуа, Схуаквек Небревшиц, Таука Сорос из Понди, Шакмау Чейз Гуда, Тапактурат Миси Понди Сасева, Башетта, Брусечи, Постапчо Уркек Небшик Идеб, Куркана Шиах Залулия, Маграм Чуеншик, Упродал Про Песчик Идеб, Сес Организация, да Меунда Гитхатром, вот это Джордж Сорос там, да, как ушире, Бюцаубро, Ме Армегона, Ту Эспиро, Неба, Сакартулос, Хелис. Сакартвелос мимар да интереснеба ода упро адре видре магалита Саакашвилис хелисуплеба. Ме цауи китхе рандени мехдис цин Чумбер Патриашвилис миер автобиографиюр гамоцема 23 цлис шемдгом шелеба ткуэнзе гакут сакитхули да ай ам цикши чуем китхулобт ром Чумбер Патриашвили исценебс ес пироунеба гахта Саакартвелос хелисуфали 99 цламде да аят Пирдапи, Чавитедзе церия, ром, родеса Джумбер Патриашвили, о машине, о коммунистуре периоди, Чамовида, эспироунеба, ушишроеба, мас бияцо, да, информация, ром, миси, ковитом, квелмокмеди, да, рагаца, культурули, дзеглебис, мимартичен, да, интерес, да, мохта, шехведра, нашин, джерки, да, сапчута, хели, суплебис, трос, да, из родеса, шехведра, мохта, Патриашвили, сенепс, родеса, шехведра, мохта, масада, сорт, сорис, и сара ту культуру лицегле бисми марти чен да интерес. Сара мет квехнис экономикури мдгомарео бисми март, агретве схва упроисет политикури сакит хе бисми марти. Лот эсико нигаби, витром эсико рагаца культуру лицегле бисми да культури сакит хе бисми марти ко да интересе були. Ану, сайдан и чен сескаци интерес. Отхмоциани целевидан тавши апс кегма, ром реалурат квехана гаанат гурос. Так квеханаши мохтес
Саертот из процесса Биромелиц, ман муактинат, сколько напиши, садат, мас гаувидаес. А мы там, что ему на вицоде, трав, верак, залаз там, как сакме. Та есть Джордж Сорос, я рамарто, саган манатлебло, а рамет культуру, а рамет квернис, генопондис ганат гуребит. Квернис стратегию лад, схватасхва мизнебия, ускан хорсилебади, баста, амас ахорсилебский девац, хели суплебат, и рертхеви мюреп, и мис магвиратром, пехи амоидзирко, сам фонд мада, мис ма сателите, мара сам тароб организация, баром лебц ухват пинастебия, и рикит, и рертхеви унебит, Арабс ухнис, а ям понц. Рандени мы хнистин, чуен конда гадацема демография стан так обшире битим тро наркотике би пирда пир гавле на сахтнес демографун гомаре убазе омшиар да гупола им тен халхират сам наркотике ба им схерпла та гаеро мат сагништаро чуен момакута уериуарт да дрес а ям гадацема с ме миндарон гарда ям соросис амангревели цалиса чуен демографиули параллелим та демографиум гомаре убазе суиса убро дамсакит хебзе мовицует Ам дарги специалисти, ам батони анзор, тот адзе моге сам бебит, батону анзор. Бебит. Ткуен албат нахет, эс адамияни сакти обеби, кидер ам сакрули гегмеби, ак чуэни квекнис мимарт. Та минда и ткуэнди шепасеба, рогурс демографис, ам наркотикеби срули легализация фактиуат хтеба квеканаши. Ра шейлеба, ра гавлена моактинос, им торо. Ткуен каргат вицитрон, ткуен албат акуирдебо, де чуэн демографун гомареубас. Им целебши, радац, ай чуэн омияноба, отмоздатияни целеби ихо. Омепши, омепзе упром, соре таим наркотики смухмаре бише дега цагуэтва ахалгазда тау. Исме. Идея ткэд маги садмебит, мин садмебит, чуэн тяли макуребелс, мин да агнишну, ваня Николас Ром, Джордж Сороси, марвот ца финансов да уриета сам целс, амиш сахи бицере буде машин, мага гамодио да, хрисингши гамодио да, шесанишнам журнал, я хлагарцы гамодис творе кидев, Средняя Азия и Кавказ, Да и кирором, и сколько таха гаге были, ромас, два да, финанса, саакашвили, смашиндели, а все тут как вардебис революции, он задел. 8 миллионов, 8 миллионов долларов, чем не кидев их орден медитвал, чтобы да, кидев рамден джерми да, финанса, а все равно, твой вар финанс теба, да, когда перес мимартули его, картули сахем сифосинанде, картули эрисинанде. А чехеба марихуанас. Многие хотят, чтобы марихуана, артисты, чего вам утром, ай, сети, зала, арабс, арабы, ушерства, арабы, если они наркотики, ромелиц, мехла, когда вы говорите, что это мои интересы, да, американская литература, ромелиц, вот это видно, швиц, сам шиахсевс, твичи. Я хочу сказать, что швиц, сам шиахсевс, эти, вам к медиали, это их тависи, когда перезац, сайт вот так хасиатевс, наркотики, не теребис, мигебис, чем дега. Из уакомити ту себе разадамиан сакс, а себе мы. Если что, нам нужно висор, батон, чтобы тай мейн период, чем иначе, кем тут кона статистика, отхмос да ти антелевши, а что я дурам зиме, ту трагик ули, боле не бегам висор. А я демографию ула, тай рогору вардна и кот. Гаксо, твером, что да чем чида, чем не спрал, гаксо, тру сама сормус да ти ата си ахал газда, адамиан игем да дите ата ахал газду бе машин, мой ихман да наркотикал не втеревс. Эхла мой ихман срастат прести сашва да бичуен, ведь сомит литературас, ораси ата си ахал газда. Раз нишна Да, а маскиде веха дай матеба сомцире. Успат вормоз дати етаси, машин деграц, а зе тави супла дай скас марихуан смахреба. Раз нишна усес, у агресан зиме демографию ли витареба. Кога неш, залиям зимия. Им не надам зимия, ро, туа се гагзел да традицию от кола периез из пиробе бирация хларис, фактиурат вормоз цеши, сашуа лод, Ола, чуени региони га укасрил деб. А я им перебил перебил. А где брон дебил? Батон умазал. Мобилурт кука вшир деба. Ты дихане, а куре бели гисмет. Гамар чуват батон Николас. Гамар чуват батон умазал. Батон умазал. Пока тело шей хуман райс ворки сарумат геле бат Георги. Богиам кварум. Хуман райс ворч аранер сули аракс. Им сарум пока тело ромели сфери сума кудави пехне бис. Утеуши пирвел меори адгилде. Наркотикების легализация იყოს უკონტროლო. Ანუ საქართველოს შეუძლია მაქსიმალური შეზღუდვის დოზები გამოიყენოს, რაც არსებობს ევროპის ქვეყნებში, ევროპული ასოციაციის, ევროპული ასოციაციების ხელშეკრულებიდან გამომდინარე. Ოღონდ არ შეიძლება საქართველოში, რომ რაღაც მიასედი, მიათასედი მილიგრამის დიმი ნარკოტიკის გამო, ეს ბიზნესი იყოს პოლიციის ასარგებლოდ, რომელიც
Human Rights Watch, вам капиот куа, хвела сахис декриминализация. Ха, раб политикури нишнит хтеба. Хвела персам политика ста, ну ми квантра. Масе иярахсат судебен, вигатсепс. Раб кутат иярахи чамоварт, ват полиция лепс. Чамоварт, ват иярахи полиция лепс. Черерти цехла екиде гасаркуеви, а ви судебен. Имиторо, хшир шем тхоевши, киар удебен, намдулат моихмаре. Да, мере киде, рахан вигатса судебс, эсима сарништабсром, чуэн ахалгазда таоба моукалат. Да, сам сухарот, сакартолошит, момрал денес, наркотикули сашуэлебис, момхвареблеби, ме самасас гамартлеба, аукс, имиторо, аравитари самчао адгилеби, арари дадамиянема, ром гаекцне, амриалобас, моихмаре, магра, месима сарништабс, киде эртхэл амбопром, чуэн эсэ мюцет, сашуэлеба, хвэласром, машина аутгетне реалурат сацамлавиц даури год, хазат ави моиклан, мамитро, дадгенилиано, наркотикули сашуэлеба, актес, адамианис, срул деградиребас. Ахалгаздеби, вегарачене, шул, симитор, кутеба, ису, эстероцодеби, да, агрету, проблемы би кутеба, шемтко, ми мистер, ганакофиереба мохтес. Да, эсеха, гвинда, чуэн, ай, момакута, верс, да, минда, ватон, азур, чуэн, даобрунде, тимасром, ай, мохмаре, бисрицку, гайздеба, ота. Ай, чуэн, тугав, та, статистика, ай, римис, уцхоэти, смагали тебисром. Ара, уцхоэти, смагали тебиси, эртхмат, винц, нормалури, мецниери, мярма, опехла, эсэ, Арапери варжистец, арапери журналистец, гастептец, кое-как, сашнянин, гомарио Барис, махмари бичанник, демографию, твасази. Митумедес, тасавлечи, садац, асеве, демографию, тарипа, залием, зимия, и сете, вярвай, что гока на шоу, сакате, ушмагам, зимия. Мерами до дамет, кое-как. Мерами до дамет, кое-как. Мерами до дамет, ай, дрес, им дени моихма, сакате, ушмагам, газда, наркотики, не теребебс, рома, рац, ибадеба, хотиц, лискан, балубаши, сакате, ушмагам, ибадеба. Когда армия гинет, раз кейба деба, худость изгнала баш, раудинеба, им денимем моих вас наркотику не втирают. Да, эс арис, эрис дагупа, миси генепондис дагупа арис, миси абсолютно эс мерех деба, из это асакше усац мне гачин он вообще без ходаспа, руал гавак зело, залиан, и миси с мне гид хатром, эс залиан знелия мерме, ама асет ахалгаздев села парако оджахур сиц миндезе, вообще без гачина зеспа. Да, рогурцеси, ан больше биархаут, ан ерти больше типаргне биен, да и серти больше цари аргамодисмере. Ак тависи да, амат кубе видис, хода сква. А сером, эри видис деградации. Игивец халси игрема, хели суплебис, мер гакетебули, сакме, чем саубров, чем шезагрепром, а из упасо сабавшо баги, магалитат им чанзацис программе би, витом, ну, а в Дахмаре ба, майт, оцилари, рагаса, титул, оджа. Эсэц, хола ферит, хаши игрева. Да, ма, унда, цхаши, кер, мак, кер, игрева, цхаши. Ворджер, мет, и мере, унда, мат, курнало, бас, имет, расхне, ба, мер, ме, сходас, ба, негативу, не болю, неби, танк, неби, негативу, не милтире, ме, бисмо, хоре, бис, танк, неби. Твен, ра, ис, то так, кер, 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 имас, ихмарс, арам, бату, ис, ихмарс, мисас, пули, якс, арам, мет, ихмарс, ис, ис, ахал, газе, мисас, пули, якс, да, ампус, рогур, шоулумс, рагзи, шоулумс, козоги, курдоби, зоги, оджах, Курдомс, зок сожжах и на гамовок снимтиреви даймаска не издаст хода схода. Эс арис дагупон чвени арис. Ара чвени кое-ган эктеба кунзули сада царвоид гин региони, сару мангелеб чамбуле, неха и кое-ган агзалулия, мари хуанас, хуэлас наркотикул. Эхла имис гулис тусром, моихмару, нак наркотики, хо, да, барабитар, пасугис гелор, чамбуле, магам, эхар атмин, айс эти пули тучеми картоли халки агар эктеба, хо, так снимас киару фиктебиан, им пулит, и цмрат аму гвединеба, из пули рад чем было. Месо бэцахан чу Ушел мезобелси. Хомак залулия. Хомарарис. Вчера то он не год, когда пришли первые левин, танец из первого лоба. Америка шитки бевстачи абзалулия. Ара, абзалулия. Да танец из первого лоба, че они эрис синагны хтеба. Пидам их хтеба. Тквен занята, мец минда, кое кое кое. Перти вуар шакси, ар нахо переби сасакси игрепс, эс мосахлэ бу, цитат, ахал газдеби. Родесац, мокмедебс, камрон лебазе ушел. Родесац, мокмедебс, мис псейкун гомаре обазе, мис ганат лебазе мокмедебс. Вегар игрепс, и седа, цехла, ай твен, ам дгэб, шеку асет истром, эртма студент, вин цабаребда, ми его, умарвеси кула ми его. Та дидия бит гамоцхадес, самар цхуну амбавия, тел сакартвелуши, эртма кацма ми его, марто, умарвеси кула. Я сам говорю, что наркотики не дают.
და გავაბრუნოთ ახალგაზრდობა და მერმე გარდა ამისა მარტო ახალგაზრდობაზე კი არ თუ არ ჩვენ იმას კენით მერე უამრავი პროფესია არის რომელიც არ შეიძლება ექიმებია მძღოლებია და ათასის ქვა აღარ ჩამოთვლი როდესაც იმათ მე კატეგორიულად არ შეიძლება რომ მათ ნარკოტი იგი მიიღო ჩვენი პირველი ბლოკის დრო ამოიწურა ნეთერ შეგაცემა სამოქალაქო საზოგადოება რომელსაც უძღვები მე ნიკოლოზ ჟავანაძე ჩვენ სტუმრად ყავს დემოგრაფი ბატონი ანზორ თოთაძე რამდენიმე წუთი ჩევისვენოთ არ გადართოთ ხვარხზე დაგიბრუნდები ზუსტად 5 წუთში კვლავ აი ამ თემასთან დაკავშირებით იცით ბევრს ალბათ გიკვირთ რომ აი ქართველი კაცი წახდა ის აღარ არის ქვეყანაში რაღაცა ძალიან ცუდი მდგომარეობა აი ნებისმიერი თავმოყარე ქვეყანა რომელიც აი აი ეს ასეთი აი ზეწოლის შედეგად რომელსაც ახორციელებენ ეს გლობალისტური ცენტრები და უცხოეთში მოქმედი გარკვეული საიდუმლო ორგანიზაციები რომლების ეს ერთ-ერთი არის ჯორჯ სოროსი 26 წლის განმავლობაში ვერ გაუძლებდა იმ ტრაგიკულ მოვლენებს, იმიტომ რომ ქვეყანა, რომელმაც გადაიტანა უამრავი ომი, 26 წლის განმავლობაში პირდაპირ შეტევა მიდის ქართველ კაცზე. აი რატო არ ხდება მაგალითად მუსლიმანების მიმართ, მეჩეთების მიმართ რაღაცა კრიტიკული შეფასებები? პირდაპირ ეკლესიაზე ქართველ კაცზე მიდის შეტევა 25 წელზე მეტია. და ჩვენ კიდე კარგად შევინარჩუნეთ ქართველობა და ამიტომ ზოგჯერ როდესაც რაღაც საყვედური სიტყვები ისმის ჩემო მეგობრებო ქართველების მიმართ და ქართველი კაცის მიმართ და საქართველოს მიმართ, ცოტა არ იყოს ეს არის ალოგიკური, იმიტომ რომ ამდენი ხანი გიჯგნიან. აი ხა წარმოიდგინეთ ჩვენ ეს ფონდები, ეს ორგანიზაციები რომლებიც არიან, რომლებიც უშუალოდ დავალება აქვს ქართველი ადამიანის განადგურება. მე ერთხელ მოვისმინე ჩემთვის ყველაზე ძვირფასი ადამიანის მარნეულის და ხუჯაბის ეპისკოპოსი გიორგის პოზიცია, რომელმაც თქვა, რომ აი ჩვენ იმიტომ ვართ აი ესე დღეში, რომ ჩვენ ვართ მართლმადიდებელი ქვეყანა. როდესაც მართავს ადიდებს, სწორედ ეს სატანა და ეს სატანური ორგანიზაციები და სოდომისტები აი აქციონობენ, რომ წაგაქციონ და მოკლან. და ეს ეხლა ბევრ შეიძლება რაღაცა ურაპატრიოტიზმად მიაჩნდეს, რაღაცა აპოკალიფსად მიაჩნდეს და ჩვენი თუ არ გჯერათ, კაცო, ეს პოზიციები ჰქონდა ამერიკის პრეზიდენტს ჯორჯ კენედის, რომელმაც 2 წლით ადრე გარდაცვალებამდე ამხილა ის საიდუმლო ორგანიზაციები, რომლებსაც უშუალოდ ჰქონდათ ესეთი განზრახვა, რომ ამერიკაშიც იგივე პოზიციები დაემკვიდრებინათ, როგორცაც ეხა დღესაც თილობენ, იმიტომ რომ როგორც ტრამპს ებზვიან, აი სოროსის და მისი ტიპის ესეთი გლობალისტური ცენტრები, მაშინაც კენედის დაუწრეს ბრძოლა. და ადამიანმა 2 წლით ადრე გააკეთა გაფრთხილება ამერიკის ხალხის მიმართ, რომ მზადდებოდა მზაკრული გეგმები და შემორჩენილია სხვათა შორის ეს ესე იგი მისი ხმა, როდესაც ამის შესახებ საუბრობს ეს ერთ-ერთ სასტუმროში მან მოაწყო ბრიფინგი, ამის ვიდეო ამსახველი მასალა არის, უბრალოდ მისი ხმა არის ჩაწერილი და მე მინდა შემოგთავაზოთ ეს ჩანაწერი, სადაც პირდაპირ ახლა ჩვენ რაზეც ვლაპარაკობთ, ამას ლაპარაკობს ამერიკის პრეზიდენტი ჯორჯ კენედი, რომელიც 2 წლის შემდგომ ფაქტურად მოკლეს, იმიტომ რომ ეს იყო დაკვეთილი მკვლელობა და არ არის გამორიცხული, სწორედ იმ ძალებმა მოახდინეს მკვლელობა, რომელ ძალებსაც ის უპირისპირდებოდა. Провали эту программу для сообщения президента. Дамы и господа, само понятие «секретность» противоречит свободному и открытому обществу. Мы, по своей природе и исторически, народ, противостоявший секретным обществам, тайным орденам и закрытым собраниям. По всему миру нам противостоит монолитный, безжалостный заговор, который тайными средствами расширяет свою сферу влияния, просачиваясь вместо вторжения, свергая власть вместо выбора и запугивая вместо свободы. Эта система, мобилизовав многие человеческие и материальные ресурсы, построила крепкую, высокоэффективную машину, которая осуществляет военные, дипломатические, разведывательные, экономические, научные и политические операции. Их подготовка держится в тайне от публики. Их ошибки скрываются, а не оглашаются. Она молчаливо наступает, не считаясь с расходами и слухами, не разглашая секретов. Поэтому в древних Афинах был закон, который запрещал гражданам избегать публичной полемики. Я прошу вашей помощи в важном деле информирования и предупреждения народа Америки.
Уверен, что с вашей помощью люди станут такими, какими они рождены, свободными и независимыми. Ես განცხადება Ջորջ Կենედიმ გააკეთა 2 წლით ადრე მის მკვლელობამდე და წარმოიდგინეთ თქვენ აიგივე რეალობა დღესაც სოფლიოში. Ջորջ Կենედი, რომელიც აი მასონებს, აი ორგანიზაციებს, აი სოროსისნაირ ფონდებს, რომლებსაც დღეს ცენტრები აქვს ამერიკის შეერთებულ შტატებში და იქიდან ფინანსდებიან აი ეს Human Rights Watch-ი და ეს ჩვენი ქართული ორგანიზაციები, რომლებიც უხვათიღებენ და ფინანსებებს, აი ეს ებძვიან ქვეყანას, როგორც მაშინ ებძოდნენ ამერიკას და რეალურად მაშინდელ მსოფლიოს. Ջორჯ სოროსისნაირი ადამიანები, რომლებსაც ასევე ყავთ თავიანთი მოკავშირეები, ცდილობენ акцион და დაამყარონ თავიანთი გარკვეული პოლიტიკა იმ ქვეყანაში, რომელიც არის უძველესი ქრისტიანული ქვეყანა. სადაც არის რწმენა, სადაც არის სიწმინდე, სატანაც იქმოდის. Და მე, როდესაც ამას ვლაპარაკობ და შეიძლება ჩემი პოზიცია არ იყოს გათვალისწინებული, იმიტომ რომ მე ჩვენ ხო ვიცით, რომ აქ ყველაფერი ქართული ძულ. ამერიკის პრეზიდენტის სიტყვებს ხო ვერავინ ვერ გაექცევით. Იმ ამერიკის პრეზიდენტის სიტყვებს, რომელიც იყო ასევე როგორც ტრამპი არის გარკვეული კონსერვატიული შეხედულების, ასევე იყო ის ადამიანი ტრადიციული კონსერვატიული შეხედულების და მე არ დამავიწყდება მისი ფრაზა, როდესაც მან წარმოთქვა, როდესაც ის ინაუგურაცია ხდებოდა მისი და საპრეზიდენტო ფიცდებდა, მან თქვა ცნობილი ფრაზა, რომელიც დღეს არის სამაგალითო და ჩვენთვისაც სამაგალითოა. მან თქვა, რომ ნუ იკითხავთ, რა შეუძლია გააკეთოს ქვეყანამ თქვენთვის, იკითხეთ, რა შეგიძლიათ გააკეთოთ მისთვის. თქვენ. Поистине может озарить весь мир. Поэтому, дорогие американцы, не спрашивайте, что страна может сделать для вас. Спросите, что вы можете сделать для своей страны. Тех, ჩვენ უნდა ვკითხოთ ჩვენ თავს, ის კი არა რომ ქვეყანამ რა გაგვიკეთა, არამედ ჩვენ რა გავუკეთეთ ამ ქვეყანას. Და დღეს, როდესაც ფაქტიურად ეს არასამთავრობო ორგანიზაციები, რომლებიც არის მეხუთე კოლონა და რეალურად უნდა გულზე ხელი დავიდოთ და თქვა, მათ მიყავთ ქვეყნის პოლიტიკა, რა თქმა უნდა, ეხლა ეს სოროსის ლეკვები არჩევითი არის თანამდებობა და ვერ მოხდება მათი პრეზიდენტად და პრემიერად არჩევა, მაგრამ რეალურად ისინი წარმართავენ ქვეყნის პოლიტიკას. ერთი ფეხების დაბაკუნება და აბა ერთი ნებისმიერი კაპრიზიან სურვილი არ შეუსრულოს საქართველოს ხელისუფლება. Და მე მინდა მივმართო იმ ადამიანებს, რომლებსაც არამარტო ხელისუფლებაში არიან, ამერ პოლიტიკურ ველზეც არიან. დღეს არის დემეტრე თავდადებულობის და ცოტნე დადიანობის დრო. იმიტომ რომ დღეს თუ ჩვენ თავგანწირო არ ვანახეთ ამ ქვეყანას, ეს ქვეყანა გადაგვარდება. და მე მინდა, აი, ჩემთვის არის ყველაზე ესეთი დასამახსოვრებელი ალექსანდრე მაკედონელის ის ცნობილი სამი სურვილი, რომელიც მან სიკვდილის წინ გაანდო თავის ერთ-ერთ ხედავთავარს, მთავარსარ და სამი სურვილი გაანდო მარს. სურს ჩემი სასვენებელი ხელი წაიღონ მთელი ქვეყნის ყველაზე სახელგანთქმულმა მკურნალებმა. Минда гзазе, садат чем сусицоцхло гвамс гаатаребен, утвалави звирфаси ква да окрос зоди мимофантон. Сус сасвенеблидан чеми хелеби мочандес. Гакуребулма мтварсарданма бзанебелс тхова айхсна ту рато мисурва ман ам сурвилеби шесрулеба. Ман упасуха. Пирвели сурс саукетесо екимемма цайгон чеми сасвенебели, радган телма квеканам даинахос ром сикутилис цинаше квелазе карги екимебицки узлурни ариан. მეორე, მინდა ჩემი სიმდიდრე ძირს მიმოფანტოთ, რათა ყველამ დაინახოს, რომ ყველაფერი, რასაც ამ ქვეყნად ვინძეთ, აქ ვერ ჩება. და მესამე, სურს მთელი ქვეყანა ხედავდეს ჩემს ხელებს, რადგან ყველამ გაიაზროს, რომ მთელი ქვეყნის მბრძანებლებიც კი იმ ქვეყნად ცარიელი წავიდა. დიახ, ჩემო მეგობრებო, ამას ამბობდა ადამიანი, რომელმაც მთელი სოფლიო ლამის დაიპყრო. ამიტომ იმ ადამიანებს, რომლებსაც გონიათ, რომ მათია ეს ქვეყანა და რაღაცა იმაში გონიათ, რომ მოიგეს რაღაცა თამაში თუ რაღაც და გონიათ, რომ რასაც უნდა იმას გააკეთებენ. ალექსანდრე მაკედონელი, რომელმაც მთელი მსოფლიო დაიპყრო, ისიც კი უძლური აღმოჩნდა,
сиквтилис цинаше да ეს არის ოქროს ფრაზები და ჩემთვის იმიტომ არის ეს ყველაზე ესეთი წარუშველი მის სიტყვები რომ კაცი რომელსაც მთელი მსოფლიო დაიპყრო ამბობდა რომ ყველამ დაინახოს და მე სიტყვები გითხარით რომ უძლურნი არიან ექიმებიც ყველაფერი რასაც შევინძლეთ აქ ჩება ამიტომ რა გინდათ ეს მილიარდები აი რაში გჭირდებათ მიწაში წაიღებთ უდიდესი ადამიანი იყო ბადრი პატარკაზიშვილი მაგრამ უდიდესი სახელი დატოვა მან, იმიტომ რომ ქველმოქმედებოდა. წაიღო ის ქონება მიწაში. ამიტომ რაღაცა ქვეყანისთვის თავის გაწირეთ და უთხარით ამ სოდომისტებს, რომელიც აი ესე შემოესწივნენ ამ ქვეყანას, რომ არ მოგცემთ ამ ქვეყნის განადგურების უფლებას. არ მოგცემთ იმის უფლებას, რომ ჩვენი მომავალი თაობა გაიხრწნათ. აი ეს სოროსის ლეკვები რომ ჩაბუდებული არის, ჩიჩილაკებისა და ვიღაცა ნაძირლების სახით. ხო უნდა მიუჩინოთ ერთი ადგილი ბოლოს და ბოლოს, არა? ხო არ შეიძლება ყველაფერი ერთე ესე მართლა ფულზე იყოთ გაყიდულები, მიწაში ვერ წაიღებთ ამ ფულებს, რამდენი მილიარდი უნდა იშოვოთ კიდე. ამიტომ კიდე ერთხელ ვიმეორებ, თქვენ არ იცნობთ ქართველ ხალხს. შეიძლება თქვენ მოკლათ გურამ შარაძე, მოკლათ ზვიად გამსახურდია, მოკლათ მერაბ კოსტავა, მე ვამბობ იმ ძალებზე, რომლებიც სხვათა შორის მაშინაც კი მე ცნობილი ფრაზა, ერთი ცნობილი ისტორია გამახსენდა სხვათა შორის აი ამას, როდესაც წვებოდი. ეს მასონები, რომლებიც მაშინაც ბრავლად იყვნენ, ზვიად გამსახურდია, რომელიც მალთაყვაში მაშინ ტარდებოდა წყლის რაღაც წყლის ფესტივალი იყო რაღაცა სპორტში მალთაყვაში და აი ეს მასონებს უნდოდა შეხვედრა მაშინ ებრელები იყვნენ ჩამოსულები და ზვიადმა უთხრა რომ მეო თქვენთან არაფერი კავშირი არ მაქვსო და ვერ დავილაპარაკებ და როდესაც მიდიოდნენ და ესენი ჩამოვიდნენ და გაცილება ხდებოდა აეროპორტში ამ ებრაელებმა უთხეს, რომ ცოტა ხანშიო, რამდენიმე ხანში ეს თქვენი პრეზიდენტი არ იქნება თანამდებობაზეო. იცით რა არის? შეიძლება ადამიანები ეწირებიან სიცოცხლით, მაგრამ რეალურად ჩვენ თუ ვეწირებოდით, ქვეყანაც იმიტომ მოვიდა აქამდე. ამიტომ აი ამ საიდუმლო ორგანიზაციებს, რომლებსაც შეეწირა ჯორჯ კენედი, შეეწირა იმიტომ, რომ ამერიკა მოსულიყო იქამდე. და ჩვენც კიდე ერთხელ ვიმეორებთ, ამ მასონებს, ამ საიდუმლო ორგანიზაციებს, რომლებიც არიან დღეს ჩაბუდებულები ხელისუფლებაში და სხვადასხვა ორგანიზაციებში, უნდა მიუჩინოთ ადგილი. და დღეს მარტო ჩოხით ჯდომა ტელეკამერების წინ და ესე იგი ეროვნული პოზიციით დაფიქსირება მხოლოდ არ კმარა. დღეს არის კონკრეტული ქმედებები საჭირო და ამაზე მე მგონი ყველამ უნდა ვიზრუნოთ. მე სანამ ჩემ სტუმართან გადავიდოდე კონკრეტული კითხვით, მინდა მაყურებელი შემოუშვათ, გისმენთ. საღამომშვიდობისა ბატონო ნიკოლოზ. გისმენთ. აბა რა უნდა ვთქვათ იმაზე ჩვენს ქართველებზე, რომლებსაც ჭკუა მოეკითხებათ. გულისხმობ ცნობილი იურისტი რო არის ქალბატონი ლია მუხაშავრია. რომელმაც თავისი ინტერვიუს ნახევარი სოროსის ქებადიდებას მიუძღვნა და თქვა, რომ მას დოლარი სიკეთე აქვს საქართველოში გაკეთებული და თავს ბედნიერად თვლის, რომ მისი გოგონა პატარა რო იყო გონი 5 წლისა ცხვირზე მოეწერა. აი რა სიტყვით ამაზე. მე პირდაპირ გეტყვით, რომ ქალბატონი ლია მუხაშავრია, რა თქმა უნდა, კარგი იურისტია, მაგრამ ჩვენ ერთი რამე არ უნდა აურიოთ ერთმანეთს. იცით, სოროსის ფონდში მუშაობდა, ვიცი მე ეს ადამიანი და სოროსის ფონდი მარტო იმიტომა გასაძევებელი ამ ქვეყნიდა, რომ მან 2003 წელს მოახდინა სახელმწიფო გადატრიალება. 2003 წელს რო არ მომხდარიყო ის ტრაგედია, ჩვენ შეიძლება დღეს აფხაზეთში, სოხუმში ქართული დროშა ყოფილიყო და ცხინვალშიც ქართული დროშა, იმიტომ რომ აფხაზები ჩვეულებრივ ჩამოდიოდნენ აქ მოლაპარაკებებზე, ქვეყანა ფაქტიურად გაერთიანებული იყო და აი ამ გიჟი ნაგიჟარი სააკაშვილის მოსვლის შემდგომ ყველაფერი უკაღმა დატრიალდა. და ეხლა მადლობა კი არ უნდა უთხრათ ამ სოროსის ფონდს. წესით ნებისმიერი ქვეყანა, თავმოყარე ქვეყანა უნდა აძევებდეს, ხოლო აი ამ ადამიანებს, ვინც აქ მუშაობენ, უნდა პასუხისგებაში იქნენ მიცემულები. ბატონო ანზორ, ჩვენი სტუმარი ბატონი ანზორ თოთაძეა, აი მე მინდა რომ სტატისტიკურად ჩვენ არაერთხელ გვისაუბრია იმ ციფრებზე, რომლებიც მაგალითად აი ქვეყანას წაშლის პირას არის და აი რა დემოგრაფიულ საშინელ მდგომარეობაში, კიდევ ერთხელ რომ უთხრათ, აი რა მდგომარეობაში გვაქვს ჩვენ ქვეყანა იმ კუთხით, რომ დემოგრაფიული სურათი არის სავალალო, აი იქნება აი ამას ხაზი რო გავუსვათ. დემოგრაფიული სურათი არის სავალალო, თუ შეიძლება რამე სხვა სიტყვა ვილად რო თქვა სავალალო, არის უფრო კიდე განსაკუთრებით ცუდი, კიდევ თქვა სავალალო და სხვა. 2008 წელს გაერთიანებული ერების ორგანიზაციებ გამოაქვეყნეს სისია იყო მოსახლე სხვადასხვა ქვეყნების შესახებ და იქ იყო რომ 28% შემცირდებოდა 2050 წლისათვის საქართველოს მოსახლეობა.
34% გაიზრდებოდა აზერბაიჯანის მოსახლეობა, ხოლო 7% გაიზრდებოდა სომხეთის მოსახლეობა. Მე აღარ ვამბობ ჩრდილოკავკასიაზე, ჩვენ თურქ მეზობელ თურქეთზე, სადაც 25 და 30% ისინი იზრდებოდნენ და ამ შემდეგ. Უკვე არ გასულა ის 2008 და 2013-მდე გავიდა ძალიან ახლა უკვე 2018 წელს სულ რაღაც 10 წელი გასულდა. ფაქტიურად უკვე შემცირებულია იმ 25% საქართველოს მოსახლეობა. Არა თუ 2050 წლისათვის არ მომეთ ფაქტიურად შემცირებულია და მომავალში ეს შემცირება კიდე და კიდე უფრო თვალნათელი ამ ნარკოტიკების გადამკიდ ნარკოტიკების გამყიდი რა თქმა უნდა და კიდევ სხვადასხვა სოციალური იქ მრავალი ფაქტორი მოქმედებს იღებს მონაწილეობას. Ისიც უნდა აღნიშნო, რომ აი თქვენ ახლა ზაინთ რომ 26 წელიწადი ბოლო როგორ მდგომარეობაში იყო. Აი ის 26 წელიწადი, როგორც 90 წლამდე, როგორც ვითარდებოდა საქართველოს მოსახლეობა, ისე რომ განვითარებული იყო შემდეგი 26 წელი, ისე დღევანდლამდე, საქართველოს მოსახლეობა ექნებოდა 6.700.000. 6.700.000. ფაქტიურად ჩვენ გავნახევრდით. Да ეხლა რა მოხდა? Ანუ თქვენ ასამბობთ, ეს რო არ ყოფილიყო ის წლები თქვენ. Ო არა, თქვენ საპირისპირო. ისევე რომ ისევე ის რომ განვითარებული იყო ტენდენცია, ისევე ყოფილიყო მოსახლეობის ანუ 90-იან წლები რო არ ყოფილიყო, როგორც იყო 26 90 წლის იქით 26 წელიწადი. მე პირიქითავ თქვი, მე ვთქვი რომ აი 90-იან წლების მე განახერდა ჩვენი ზადა. განახერდა. თქვენ ამბობთ რომ 90-იანება ერთ არ დამდგარიყო, ხო, მაგაზელა? არა, მე ვამბობ ის ტენდენცია როგორიც იყო 90 წლამდე, 26 წელი. 90 წლამდე როგორც ვითარდებოდა საქართველოს, შეფადებოდა სხვა როგორც ვითარდებოდა საქართველოს მოსახლეობა, ეხლა ვიქნებოდით 6 მილიონი. აა, უფრო პირიქით. მაგრამ უფრო უბედური მდგომარეობა არის. მაგრამ უბედური მდგომარეობა. საშინელება ჩვენ ნახევარი ვართ ეხლა და მინდა რომ მოსახლეობა მისიცოდილო 1965 წლამდე საქართველოს მოსახლეობა აზერბაიჯანის მოსახლეობაზე მეტი იყო 300-400,000. ეხლა აზერბაიჯანის მოსახლეობა უკვე გადააცილა 10 მილიონს, ჩვენ ვართ მხოლოდ 3.700.000. ჩვენს ირგვლივ საოცრად იზრდება ტემპები, ზრდის ტემპები მოსახლეობის და მარტო ჩვენ დავჭით. და კიდევ რა მინდოდა გითხრათ, ბევრჯერ მითხოს, მაგრამ მაინც მოსახლეობა მიწოდეს და სხვა. შეგოდება, რაც არ უნდა თქვათ, კარგი პირობები იყოს, დაუშვათ, ხომ? მაინც შემცირდება მომავალში. რატომ შემცირდება? იმიტომ რომ 1980-იან წლებში საქართველოში დაიბადა 455,000 გოგონა. და ბოლო წლებ 2000-იან წლებში დაიბადა ისევ 10 წლებში დაიბადა 256,000 გოგონა. ბუნებრივია 450,000 გოგონა უფრო მეზბადებდა ის რაც ახლა იბადებოდა, როცა უკვე ესენი შევდნენ დედობის ასაკში 2000-იან წლებში დაბადებულები უკვე წელს შედიოდნენ სხვა მისი ნახევარია და კიდევ ნახევრად შემცირდება. დაგიბრუნდებით მაყურებელი ყავს ეთერში გისმენთ. ნახევრად შემცირდება საქართველოს მოსახლეობა. გისმენთ. მოგესალმებით ბატონებო. დემოგრაფიული საკითხის უკან წასვლაში ერთ-ერთი მთავარი დამნაშავე, რა თქმა უნდა, სააკაშვილის ხელისუფლება იყო და მაგასთან დოლარო აჯური არ არის ორ მაგალითს მოვიყვა. ედუარდ შევარდნაძეს ათეულობით წლები გაჭირდა, რომ მალტის პატრონთა ორდენის წევრი გამხდარიყო. სააკაშვილი მოსვლიდან 6 თვეში მალტის მარშონთა ორდენის წევრად აირჩიეს. გახსოვთ ეს წელი. ასევე გადაგახსენებთ ბიძინას ივანიშვილის ნათქვამს 2016 წლის არჩევნების წინ. მან ასეთი რამე თქვა, რომ პირველად როგორც კი გავედი საზღვარგარეთ, როგორც პრემიერ-მინისტრის რანგშიო, ჩემთან მოვიდნენო სხვადასხვა ქვეყნის პრეზიდენტები, საგარეო საქმეთა მინისტრები და გამართხილეს, რომ მუშას ხელს ვერ ახლე. ეს ტელევიზორში თქვა პირდაპირ 2016 წლის არჩევნებამდე რამდენიმე დღით ადრე. დიდი მადლობა. ჩვენ ვიცით, რომ სააკაშვილი იყო საშინელი ფურცელი საქართველოს ისტორიაში, მაგრამ დღეს სააკაშვილი აღარ არის 6 წელია უკვე და ამიტომ ჩვენ პრეტენზიები უკვე სააკაშვილის მიმართ აღარ გვექნება. არა, გვაქვს რა თქმა უნდა, იმიტომ რომ გასამართლეს, მაგრამ ეხლა უბრალოდ ჩვენ ხელისუფლებას ვთქვით, რომ რაღაცა ეხლა წარმოიდგინეთ სააკაშვილის შემდგომ. Ჩვენ ვიფიქრებდით, რომ ნარკოპოლიტიკის ლიბერალიზაცია და ესეთი ბოდიში და ლეგალიზება მოხდებოდა?
ვიფიქრებდით ის ხო უარესი იყო, მაგრამ ეხლა კიდე უარეს მდგომარეობაში ჩავიგდეთ თავი, იმიტომ რომ მომავალ თაობას რაც დაგვჭირდა იმასაც ვარადგურებდით. მე მგონი დამეთანხმები ბატონო. რა თქმა უნდა. და აი თქვენ როგორ ფიქრობთ ეს ციფრებზე, როდესაც ჩვენ საუბრობთ. ეხლა კიდე დაემატა ის რომ აი ეს ყველაფერი ეხლა ეს იგივე მიგრაცია რომელიც ხდება ქვეყანაში, იმის გამო რომ ჩვენ ვიზა არ აგვეღოთა აქ ეხლა უვიზო წავსულიყავით, ამიტომ შემოგვტენეს ეს ტოლვილები, რომლებიც ეხლა საქართველოს რომელსაც თავის ტოლვილებისთვის ვერ მოუხედია, ნიგერია აფრიკული ქვეყნებიდან აიშვა ეს ქვეყანა აი არალეგალურ მიგრანტებთან. აი ესეც კატასტროფას ხდის ხო ჩვენ? ეს კატასტროფა გეიძვა. ვიზიალურად უკვე ჩანს. მოდავდივართ ქუჩებში. დავდივართ სხვადასხვა აი კარფუი და სხვადასხვა რომ როგორ იმატა ბოლო წლებში უცხოდან ჩამოსულმა ხალხმა. ძალიან მომატებულია. და 10 წლის შემდეგ თუ ასე წავიდა, როგორც დღეს მინდა 10 15 წლის შემდეგ, უკვე ფაქტიურად სანახეროდ ჩვენ თბილისში სანახეროდ დავრჩებით ქართველები. ისე სწრაფად მრავლდება ეს ყველაფერი. მრავლდება, იმიტომ რომ ჩამოდიან ძალიან იაფიღის ბინადრობის უფლება, ბინადრობის უფლებას რომ მიიღებ, ყიდულობს მინას და მერმე ჩამოყავს არა მარტო თავის, დამოყავს თავის ნათესავები, თავისი ოჯახი და ასე შემდეგ. ეხლა მეორე ამბავია რომ ეხლა არავინ არ არის, ეხლა ჩვენ არავინ არ მომდი იმას აი ეს საქართველოს მარტო ქართველებისათვის არ შეიძლება სხვა სხვა, მაგრამ სხვადასხვა ინგლისი აქვს ძალიან კარგი ესეთი ფრაზა: ყველერიო თავის სახლში უნდა იყოს პატრონიო. ჩვენ უნდა უპატრონოთ ჩვენ სახლს. სხვანაირად არ შეიძლება. თქვენ ძანეთ ეხლა აი მაკედონიელზე და პუტაქეს აქვს ასეთი, რომ აი სანე მაკედონიელმა ერთ-ერთი ბრძოლის წინ თავისი ქონება სულთიანად, რაც ალაფი ქონდა ნაშოვნად, დაურიგა სულთიანად ჯარისკაცებს და უთხეს მე მთავარსარდლებმა რომ კი, მაგრამ შენთვის რაღაც იტოვებო, იმეც იტოვებო. ჩვენც მაშინ იმეც დავიტოვებთ და იმ ბრძოლაში გაიმარჯოს. მეც მინდა რომ იმედი დავიტოვოთ, არაფერი აღარ დაგჭირდა სხვა. ეს იგი რაც კი შეგვიძლია, ყველა ფაქტორი, ყველა თქვათ საშუალება და სხვა, არაფერი აღარ დარჩა ჩვენი არის გამოდო. რა ყველაზე საოცარი ცოდნა. იმეც ვიტოვებთ. აი ეს ხელისუფლება სამოქალაქო სექტორად მიაჩნია ეს სულგაყიდული ადამიანები, რომლებიც აი სოროსის ფონდიდან ფინანსდებიან. აი თავრობის შეხვედრა რო არის, მინისტრების შეხვედრა, ხა ეს წულუკიანი რომელსაც დაანგრია მთელი სისტემა. ჩვენ კი არ დაგვიძახებს იქ შეხვედრაზე. ჯერ ათში მჭირდება მაგათთან დაждდომა, მაგრამ აი ხო უნდა იმ ორგანიზაციებს დაუძახოს, ვინც მართლა რაღაც ამ ქვეყნისთვის ზრუნავს, რაღაცას აკეთებს. მე არ მაქვს ჩემზე აღმატებული შეხედულება, მაგრამ ყოველხრივ რაღაცას ვთილობ, რომ გავაკეთოთ. ხო და ბევრი კიდე ის ორგანიზაციები, რომლებიც მოწადინებულიან ამ. არა, თუ არ ახარ სოროსის ლეკვი, ისე არ მიგიღებენ. არავითარ პოზიციას არ ეზიარებენ შენსას და სამოქალაქო სექტორად ეს გაყიდული მედიაც ამაზე მუშაობს. აი ეს არის ყველაზე საოცარი და ეხლა რო ლაპარაკობენ იმის შესახებ არჩევნების წინ რომ ისე ნაცები და რაღაცა, ნაცები უარესი ნაცები არ გიზით ახლა თქვენ კიდე. აი ეს არის ყველაზე სასწაულია. და თქვენ როგორ ფიქრობთ, აი ეხლა არ მინდა ეს ცნობილი ფრაზა გეშველება თუ არა და რაღაცა, მაგრამ აი ეხლა ესეთი დემოგრაფიული კატასტროფული მდგომარეობა და კი გაქვთ თქვენ თქვენი გეკმარა სწრაფი და რომ მოხდეს რაღაც გამოსვლა, აი რა რა გზები უნდა მიიღოს სწრაფი გამოსვლა, საერთოდ გამორიცხვა სწრაფი არა, მაგრამ რაღაცა დროის განმავლობაში თუ დაიწყოს რაღაცა ძრა, სწრაფი არ მოხდება რა თქმა უნდა. სწრაფი აი მაგას უნდა ერთი დემოგრაფიული თობა მაინც უნდა, იმიტომ რომ ადამიანი დაიბადება მე არ აი რა გზები უნდა განვითარდეს ამისათვის. მოკლედ რომ თქვა ორ წუთში რომ მე მაინც მიმეჩნია რომ მრავალი ფაქტორი და მრავალი გზები არსებობს, მაგრამ მაინც მიმეჩნია შობადობის მნიშვნელოვანი წახალისება. შობადობის მნიშვნელოვანი წახალისება მაგრამ ეკონომიკამაც უნდა შეუწყოს. რა თქმა უნდა, შობადობის მნიშვნელოვანი წახალისება, იმიტომ რომ თვითონ მე დედა განსაზღვრავს. დანჩენი როცა უკვე ჩვენ მას ფულს მიცემთ, მეორე თუ მესამე ბავშვია, მეოთხეზე უფრო მეც და სხვა, თვითონ განსაზღვრავს როგორ განაწილოს. ისე დღეს ძალიან ძნელია. იმდენად გაიზარდა ბავშვის თვითონ ეს ახლა დამჭირდა შვილიშვილისათვის და 1000 ლარი ერთი ეგეც წოდებული კალიას გაღერს. 400 ლარი პატარა ბავშვის საწოლია და სხვა და სხვა და ეს ძიმეთვითა დაწება თითეულ ოჯახს. იმ ოჯახსაც კი ვინც საშუალო ოჯახია და ასე თუ ისე მაინც ისე თითქოს არ უჭირთ და სხვა. ასე რომ მაინც უნდა იყოს წახალისება შობადობისა და კიდევ ის ღონისძიება. მე ახლა ისიც რა არის, არც კომუნისტი ვარ და მე ხა რეალურად გარკვეული შეხედულებები მაქვს, მაგრამ აი ხა ეს სააკაშვილის ჯიბის ტელევიზია რო კლიპებს აკეთებს, რომ აი ეს აირჩიეთ ევროპული მომავალი, რომელი ევროპული მომავალი აირჩიეთ? აი რო შევადაროთ ახლა. აი ხა ბატონი ანზორი საუბრობდა. ყველა ეპოქას აქვს თავისი დადებით და უარყოფითი მხარეები. რა თქმა უნდა, ცუდი იყო გარკვეული მომენტები, რომ თავისუფლება ვითომ შეზღუდული ქონა კაცმარეთს, როდის ქონა შეზღუდული იმ კომუნისტების დროს, რომ ახლა კომუნისტების დროს ქვეყანა
гамрал да, отхасията си дан, родеса, чуен, Георгиевски трактат и давдет, кахта, 6 миллиони, индустриализация мохта, кверанис, пшиери картвели, арико, да, матховари картвели, ам кверанази, арико, та ехла, родеса, чуен, ват, аям, европули цивилизации, знаци, или да, рагаца, витом, аям, гаулени, сквешвард, кверана, да, гуекца, гаекца, картвели, демографи, гумарева, када гварда, та, аям, европи, скену, на цави, де, чуен, кидер, хеви, меоре, чуен, на цави, де, им, гире, булебе, бискен, ме, кидер, хеви, меоре, ромели, гире, булебе, бис, матаре, бели, царис, европа, реалури, европа, да, араис, Сайдумло, масонури, организации, бирон, лепсат, хемзуане, лоб, Джордж Сорос, и даромлис, халхитов, дасахмебулис, акартолос, тавробас, парламентчитум, тавробаши, эскакозоиди, снайри, да, вигат, вигат, хулор, да, веби, снайри, халхикиде. Амито, меки, дер, тхе, вимеоре, про. Санам, чуен, вивлит, Джордж Сорос, гзит, эскуэкана, нам дулац, айшлеба, да, амито, ромарц, айшалос, унда, айшиот, Илия Марталис, гза, да, унда, айшиот, Кристиас, гза, ромлисат, картоли, халхи, одитганове, Михуебота. Сам сухаро, чуени друамой цура, етерши, когда сема само калок сазогадоеба, ромесат цуцгоебоди ме Николай Жаванадзе, стумрат кавда демографи, батон язур тотадзе, моге сам лиди мадлоба, батон язур да ауцелеват, шенго момовоши цауцелеват, ауцмоб там темас, имиторо свархебит, хуен нам дилат наклебат интересы, имиторо мага демографи ара интересы, мага та интересы, наркотикеби, проституция, да, име цвитоэптром, Тадгеба, Трок, Хеканашицром, Эс Либерас, Вида, Эс Сорос, Эс Лекуэбит, Ташлевет, Тавет, Мовацев.